გარდა იმ პრობლემებისა, რაც ჩვენ ახლა რეპორტაჟში მოვისმინეთ, სოფლად მცხოვრებლებს ისიც აწუხებთ, რომ უმუშევრობის ფონზე სურსათთან ერთად გაძვირდა აგროსაშუალებები. რაზე იმატა ფასებმა უფრო კონკრეტულად, ჩვენ ამასთან დაკავშირებით რეპორტაჟს ცოტა ხანში შემოგთავაზებთ, მანამდე კი ფერმერების საჭიროებებზე უნდა ვესაუბროთ სტუმარს, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში დისტანციურად შემოგვიერთდება. ხაზზეა მერა ბლადაძე, აჭარის უმაღლესი საბჭოს დამოუკიდებელი დეპუტატი. Ასევე აგრარულ და გარემოს დაცვის საკითხთა კომიტეტის წევრი. Მადლობა ბატონო მერაბ, რომ მონაწილეობთ გადაცემაში და უპასუხებთ ჩემს კითხვებს. Მადლობა თქვენ მოწვევისათვის. ბატონო მერაბ, თქვენ ხართ კომიტეტის წევრი, ხართ დამოუკიდებელი დეპუტატი, გაქვთ მოქალაქეებთან კომუნიკაცია, ამავდროულად ცხოვრობთ სოფლად და უკეთ იცით სოფლად მცხოვრებლების საჭიროებები. Რა სჭირდება ახლა ყველაზე მეტად ფერმერს? Რა არის მისი საჭიროება? Რა ვიცით, დღეს როდესაც თქვენ დამიკავშირდით და ამ თემაზე უნდა მესაუბრო, მე მზად ქონდა თუ რა უნდა მელაპარაკა, როგორ უნდა გამეკრიტიკებინა, თუ რა უნდა მომხდარიყო, მაგრამ დღეს საბედნიეროდ და ძალიან მიხარია ეს, რომ პრემიერ-მინისტრმა წარმოადგინა ეს ანტიკრიზისული გეგმა სოფლის მეურნეობის განვითარების. ეს არის აი შესანიშნავი, ძალიან კარგი და რაც მთავარია, ყველაფერი მთავარია, მაგრამ თქვენ თუ დააკვირდით, რომ იქ სუბსიდირება მიდის აი თითო ჰექტარზე 200 ლარით და დიზელზე 1 ლარიანი ფასდაკლება. თქვენ როგორ ფიქრობთ? ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ასეთი ნაბიჯები გამოიწვევს პირველ რიგში პროდუქციის გაიაფებას. ხოლო რაც შეხება იმას, რომ დაგვიანებული არისო არა, ეს არ არის დაგვიანებული, ამას სრული პასუხისმგებლობით გეუბნებით, რომ თესვა კიდე შეიძლება 25 მაისამდე. ხოლო რაც შეხება კარტოფილის დათესვას, ის იმის დათესვა შეიძლება ივნისის შუა რიცხვებამდე, ივნისის 20 რიცხვებამდე მაღალმთიან რაიონებში. ახლა წელს ამინდებაც ხელი შეგვიწყო და მთავარი თუ როგორ ორგანიზებას გაუწევს ამას სოფლის მეურნეობის სამინისტრო, როგორ ორგანიზებას გაუწევს ისა მუნიციპალიტეტები ამ მუშაობას. მართლაც პრემიერმა განაცხადა, აგერ თვითონაც მოისმინე, რომ ერთი გოჯი მიწა არ უნდა დარჩეს დაუხნავიო და რამდენად შეასრულებენ, ამას ნახავთ ჩვენ. გასაგებია, ეს ყველაფერი კარგია, თუმცა საინტერესოა მოლოდინების ნაწილში თქვენ რა მოლოდინი გაქვთ? რამდენად იქნება, როგორ ფიქრობთ, რამდენად შეესაბამება ეს ყველაფერი იმ რეალობას, რაც დღესდღეობით არსებობს სოფლებში? მოლოდინები რისი გაქვთ? შესრულებადია თუ არა ეს დაპირებები? აუცილებლად, ეს არის ძალიან მარტივად შესასრულებელი. მთავარი არის, რომ აქ სოფლის მეურნეობის სამინისტრო და მუნიციპალიტეტების მერებმა სწორად დაგეგმონ, აი კრიზისურ პერიოდში უნდა იმუშაონ ახლა, იმიტომ რომ რომელი, ბატონო მერაბ, თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ, აი ყველაზე მეტად რომელი აგროსაშუალება არის გაძვირებული? Რა ვიცით, ახლა მე ყოველ ალბათ კვირაში ერთხელ გავდივარ ბაზარზე და ვკითხულობ ხოლმე ამ იმის, რა ქვია, შხამთიმიკატების ფასებს, მაგრამ სამწუხაროდ აი შესაძამლის შხამთიმიკატები არის გაძვირებული და ეს ამის ბრალი არის, რომ ესე დოლარი და ევროს გაძვირებასთან დაკავშირებით. მაგალითად, შარშანი იყო 2.30-25 ევროს ფასი, ახლა დღესდღეობით არის 3.30. ახლა და ამის და მიხედვით ემატება ფასები. რაც შეეხება აზოტს, მაგის ფასი არის 2 ლარით გაიაფებული პირიქით, მაგრამ მე ვთვლი, რომ ეს მაინც ვირი არის 40 ლარი 50 კილოგრამი ტომარა აზოტისთვის არის ძალიან ძვირი. ასევე ფოსფორი, კალიუმი, ყველაფერი გაძვირებული არის. მაგრამ შეიძლებოდა ამ ანტიკრიზისურ გეგმებში, ერთადერთი რაც მე არ მომწონს ამ ანტიკრიზისურ გეგმაში, ის არის, რომ აი ამ
აზოტის და კალიუმის და ის შეიძლება და ამის იახ ბატონო მერა აქამდე გასაგებია რომ თქვენ მოგწონთ სოფლის მეურნეობის ანტიკრიზისული გეგმა თუმცა აქამდე ქობულეთში ცხოვრობთ და იცით რომ რამოდენიმე სოფელი იყო ჩაკეტილი ჭირდა იქ სასუქების ტრანსპორტირება ის რომ ფერმერს არ ქონდა იმის საშუალება რაც ყველაზე მეტად ამ პერიოდში ჭირდებოდა შეეტანა სოფლად მოახდენს თუ არა იქონიებს თუ არა ეს გავლენას მის სოციალურ ეკონომიკურ მდგომარეობაზე სამომავლოდ რა თქმა უნდა ძალიან მოახდენს მაგრამ ამიტომ ვამბობ რომ ძალიან ცოტა დრო არის დარჩენილი და სამწუხაროდ ბევრი დარჩება იცით თქვენ რომ ჩვენთან ახლა ფული არავის არ აქვს მაშინ ჩადებული ბალისიშვილი გამოდებული ხო ყველანი მუშაობს და შოულობენ მაგრამ ამ ერთი თვის დაჯენამ სახში მას რა თქმა უნდა ფინანსურ პრობლემასაც ფინანსურად ისინი დაძლევა უბრალოდ ვერ შეძლებდნენ ისინი ამ შხამქიმიკატების კიდვას და ამიტომ ვამბობ რომ აი ერთადერთი რაც მე არ მომწონს ეს არის რომ აი აუცილებელი არის ეს რომ იქა გამონახულიყო რაღაც 50-60 მილიონი რათა ეს ფერმერები შხამქიმიკატები თუნდაც რა ვიცი 25 კილოგრამი თითო ოჯახი ის იყო გასაგებია ბატონო მერა უკაცრავად გასაგებია მე დაგემშვიდობები თქვენ და მადლობას გეტყვით რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა მაყურებელს კი შევახსენებ რომ ჩემს კითხვებს აჭარის უმაღლესი საბჭოს დამოუკიდებელი დეპუტატი ასევე აგრარულ და გარემოს დაცვის საკითხთა კომიტეტის წევრი მერაბ ბლადაძე პასუხობდა